მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. და ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული როგორ ენერგიებშია, როგორ არის და ასე შემდეგ. დღეს უკვე ძალიან ესე რომ ვთქვათ. ვნახოთ რა დაფიქსირდება, ვინ დაფიქსირდება, რო ჩქარობს, კი ვიცი. აფორიაქებულია ყოველ შემთხვევაში, ნუ რა ვიცი, ხელში აღარ მემორჩილება დასტები, ყველაფრის ერთად თქმა უნდა ამ ადამიანს, როგორ რაღაცა რთულად არის, ბევრ რაღაცას არ გეუბნებათ, კიც გეუბნებათ და არის ესეთ ორ მტრიალში, მე მინდა მაინც რომ დავასტაბილურო, არა, თქვენსკენ იხედება, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ არის, იცით? აქ არის ისეთი სიტუაცია, აი შეიძლება ადამიანმა მომენტალურად გნახოთ, ან რაღაცა, აი ჩქარ-ჩქარა რო დაიწყოს ლაპარაკი, ასე იყო, ისე იყო, რაღაცა და ესე მოგაყაროთ, ხო? ბევრი სხვათა შორის აქ ისეთი ინფორმაცია, რომელსაც არ გიჟღეროთ, მაგრამ მაინც არის, როგორ იცით, ძალიან აფორიაქებული, მე ასე ვიტყოდი და ნერვოვაშლილი. კარგი, რას გრძნობს თქვენთან მიმართებაში, რომ ჩქარობს, ეს გავარკვიეთ. დაბლოკილი ყავთ? მისკვანჩული ყავთ? გამხსენიო გეუბნებათ, ამხსენი ბლოკიო პირდაპირ ამას გეუბნებათ. და რომ აგხსნას ბლოკი, მერე რა? მერეო მუხლზე ფორთხვაა რო დამჭირდესო, მაინც მოვალ შენამდეო. ესე გეუბნებათ, მაგრამ რეალურად მაგის გამკეთებელი ხარ ახლა თუ ეს უბრალოდ ეს არის რა ქვია, ილუზია და სიტყვები შენი. რეალურად მოხვალ? მიხვალ ამ ადამიანთან? იცით რა არის? კი, მოვა, მოსვლით მოვა, მაგრამ რაღაცა ძველ რაღაცებზე დაიწყებს ეს ლაპარაკს მაინც. ძველი ბაზარი, ძველი რაღაცა, ძველი ისტორიები, ძველი თემები და რა ვიცი, ვერ ასრულებ ამ წარსულიდან გამო, ხო, აი წარსულზე შანსები. ეს მე მგონი როგორ ტიპაჟია თან, იცით თქვენ? ეს რო წავიდა, ამან რო რაღაცა გააკეთა, ასე რო იყო, ისე იყო, მახსოვს ერთხელ ოსმალეთში ვიყავიო, ეგ თემა არის ზუსტად აქ. მოკლედ რო დავასრულოთ. და შესაძლებელია ისიც მომენტიც იყო, რა ვიცი, თუ კი იჯდა და ჩაკეტილი იყო მაგ თემაც რომ მოყვე, შეიძლება როგორ იყო დეპრესიაში, აი როგორ იყო ცუდად, ნუ რაღაცა პრობლემები, უძილობა აქვს, ესე აქვს, ესე უძილობა აქვს კი. წასვლა უნდა თუ მოსვლა უნდა თუ რა ვიცი, ყველა მის წინააღმდეგ მისდევენ, მოსდევენ და ამნაირ დღეშია დარბის თავგემოგლეჭილი. რა ვიცი, აბა რა გითხრათ ეხლა. სხვათა შორის დამეხმარეს თემა კი ჭირს რაღაცა, თქვენგან კი არ ითხოვს დახმარებას რაღაცა ძალებიდან. კარგი, თქვენს მიმართ რას გრძნობს? წუწუნის ხასიათზე ხარ თქვენს მიმართ. სულ როგორ მიფიქსირდება, იცი? მე მაინც მოვალ თემა არის კი. მე მაინც მოვალ, ეს ჯოხაძის სიმღერა გამახსენდა. ეს რო დამემართოს მე მაინც მოვალ, ის რო დამემართოს მე მაინც მოვალ, ასე რო იყოს მე მაინც მოვალ. ფული რო არ მქონდეს მაინც მოვალ. მაგრამ ცოტა ეხლა რო გითხრათ, მანდა მაინც ეს როგორ არის, იცით? ეს ამ შემთხვევაში როგორ უნდა ვთქვა ახლა, გულწრფელი არის, მაგრამ რაღაც თითქოს გაყინული არის ერთ ადგილას თუ რა ვიცი, რაღაცა ესე რო ვთქვათ, ან მის გრძნობებში ჩაყინული. ხო, მის ემოციებში თუ რაღაცა, აი როგორ არის ამ გრძნობას, ეს გულწრფელობა, ყველაფერს რაღაცა ამ წუთში ეს ფარავს და საკუთარ თავს იმაშვება. რაღაცებში დარწმუნებაც სჭირდება ამ ადამიანს, რწმენა, აი. გრძნობა და რას გვეტყოდი ახლა მოხვალ, გავიგეთ რომ მოხვალ. მენატრები. გრძნობა აქვს, მაგრამ საკუთარ თავთან მინდა, ესე რომ ვთქვათ, ცოტა ჰარმონიულ მდგომარეობაში, ბალანსში ვიყო, მაგრამ სულ ზურგ შექცევით, რატომ მიფიქსირდები, კაცო, რა იყო, სახეს გვიმალა? რატო ხარ? იცით რა არის? შესაძლებელია ეს ყველაფერი თქვენ არ იცით, ან უცხო ბევრთან უცხო იყოს, უცხო პიროვნება, ხო და ახალი შემოვიდეს, მაშინ ასე გამოდის. ან უბრალოდ თუ არ იცით, რაც მე გაგიჟღერეთ, ეს თქვენთვის ახლა შეიძლება არ იცით, ხო? ასეთნაირად რომ არის. ყოველ შემთხვევაში რაღაც ესეთი ჭირს. სიყვარული აქვს, მაგრამ როგორ არის, იცი, რავი, გზები აქვს ამას ჩაკეტილი. რა ვიცი, თუ ზისადმე, ჰა, ზის, მაგრამ ეს ამას ჩაკეტილი აქვს გზები. ჩაკეტილი აქვს თქვენამდე მოსასვლელი გზები, ან ისეთ ადგილას არის, ჯერ ვერ მოდის უბრალოდ. ხო. გრძნობა არის აქ, უბრალოდ ამ ყველაფერს მალავს, ახშობს, ფარავს, ყინავს, უარყოფს, იმიტომ არის ესე, მაგრამ მაინც გულის სიღრმეში ჯერავს, რომ მე მაინც მოვალ, მოვალ. აი, ბოლო სიტყვა გითხარი რამე. კი, ბოლო სიტყვა ის არის, რომ უკაცრავად, ბოლო სიტყვა ის არის, რომ ჩვენ მაინც ერთი სულის ადამიანი ვართ. ჩვენ ერთმანეთს ვაბედნიერებთ, მარტო მე არა, ერთმანეთს ვაბედნიერებთ და ჩვენ ერთად ვიქნებით ამას. მაინც ამის იმედი აქვს ამ ადამიანს, იმიტომ რომ სულის ზემიდან ფიქსირდა აქ. რაღაცას რო აღნიშნავთ, შეიძლება ქორწილით დასრულდეს, შეიძლება ერთად ყოფნით, რა ვიცი ვისთან, როგორ ეხლა. მაგრამ აშკარად ფიქსირდება, კი ბატონო, კი. ამას ბოლო სიტყვა ის არის, კი, მე მაინც მოვალ. ეს არის. მოვაღწევ შენამდე, მაინც იმას გეუბნებათ ეს ადამიანი. როგორ არის, იცით? ეს ის მომენტიც არის, რომ აქ არ მოგცემთ თქვენ ეს მაინც რო წახვიდეთ მისგან, იმის, რა ქვია, საშუალებას თითქოს როგორ არის, იცით? წინ გეღობებათ დავუშვათ, სადმე წასვლა გინდოდეთ და ხელი მაინც შეგიშალოს და რაღაცას აკეთებს ისეთნაირად. შეიძლება ძალიან რო გადაწყვიტოთ ვინმესთან ურთიერთობაში შესვლა, მაშინ კარგად გააქტიურდეს და უცებ, დაცქვიტოს ყურები. ხო, ხვდებით, რაღაცა ესეთი მომენტი აქვს. ყოველ შემთხვევაში აქ აბედნიერებთ და მაინც ესეთნაირად ჯოხაძის სიმღერა ჩამესმის ამ გაშლაზე ყურებში, მე მაინც მოვალ. კაი კაცო, შეგვაშინა. <laughs> ცოტა დუჩქარე ტემპს კაცო. ჯორით რომ მოდიხარ. განვითარდა ქვეყანა თვითმფრინავით წამოდივარ. ახ ბიჭო ეს. დაგემშვიდობებით, იმედია დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია რაღაცაში. მაინც გამოგადგებათ ეს ინფორმაცია დროებით.